რუსეთში დასრულდა სუპერლიგის მე-18 ტური, რომელმაც სატურნინო ცხრილში მხოლოდ ორი გადაადგილება მოახდინა. შეიცვალა ლიდერი და მე-9 ადგილზე გადაინაცვლა მიტიშმა. მას შემდეგ, რაც დინამო მოულოდნელად დამარცხდა სანქტ-პეტერბურგის პოლიტექთან 3-4 ფუძელტი ამ შეხვედრის მიმოხილვა გუშინ შემოგთავაზათ. ნოვოსიბირსკის სიბირიაქს შანსი გაუჩნდა სატურნინო ცხრილს სათავეში ჩასგომოდა და ციმბირელებმა ეს შანსი საუკეთესოდ გამოიყენეს. მით უფრო, რომ მათი მეტოქე ახალი ურენგოის იამალი გახლდათ. ბრაზილიელი ლუის ჯეფერსონ ჯეთი კიდევ უფრო გაძლიერებულმა სიბირიაქმა მასპინძლები პირისაგან მიწისა აღღავა 10-3. თუმცა პირველი ტაიმი მოგრძელებული ანგარიშით 2-0 მოიგო. მე-15 წუთზე ბრაზილიელმა სიმი საიოტიმ, რომელიც პირველ მატჩს ატარებდა სიბირიაკის შემადგენლობაში, ანგარიში გახსნა 1-0. ტაიმის მიწურულს თავი მეორე ბრაზილიელმა ლუის სანტანამ გამოიჩინა 2-0. მეორე ტაიმის დასაწყისი იამალის უპირატესობით აღინიშნა, მაგრამ მასპინძლებმა რამდენიმე ხელსაყრელი მომენტი ვერ გამოიყენეს და მოხდა ის, რაც ასეთ შემთხვევაში ხშირად ხდება. ვერ გაიტან, იქით გაგიტანენ. ლეო სანტანა, სიმმა ორჯერ და სერგეი პოკოტილომ სხვაობა 6 ბურთამდე აიყვანეს 6-0. შეხვედრის დამთავრებამდე 4 წუთი ადრე ფილიპოვმა როგორც იყო მოახერხა 1 ბურთის გატანა, რის შემდეგაც გუნდებმა უბრალოდ დაასრულეს შეხვედრა. სიბირაკმა 4 ბურთი გაიტანა, რასაც იამალმა 2-ით უპასუხა და 10-3. ნოვოსიბირსკელებმა სატურნინო ცხრილში პირველ ადგილზე გადაინაცვლეს. ტურის ცენტრალური შეხვედრა კი ტიუმენში გაიმართა, სადაც ადგილობრივი ტიუმენი დინას მასპინძლობდა. ორივე გუნდმა შეხვედრა მაღალ ტემპში დაიწყო და ტაიმის ბოლომდე ეს ტემპი არც განელებულა. სტუმართა მეკარე იგორ ტრუშკინი შესანიშნები გახდა. მის გარდა აღნიშნვის ღირსია კარნილიოსი. სწორედ მისი ძალისხმევით გავიდა პირველი გოლი მასპინძელთა კარში. კარნილიოსის დარტყმა უხერხულად მოიგერია ტიუმენელთა მეკარე ცარინმა და დამატებაზე ყველას დაასრო ანდრეი ზაბოლონკომა 1-0. მე-18 წუთზე თავი თვით კარნილიოსმა გამოიჩინა 2-0. შესვენების შემდეგ ციმბირელები გასამკაცებელი ძალით ეკვეთნენ მეტოქეს და 28 წუთზე სხვაობა შეამცირეს. გოლი ალექსანდრე უპალევის ანგარიშია 1-2. ციმბირელებმა მეტოქეზე დაწოლა კიდე უფრო გააძლიერეს და თანაფარდობაც აღადგინეს. უპალევმა დუბლი შეასრულა, მაგრამ სპორტკომპლექს ცენტრალნიში შეკრებილი გულშემატკივარს დიდხანს არ გაუხადია. დინამ ცენტრიდან დაიწყო და დამირ ხამადიანმა სტუმრები დააწინაურა 3-2. ტიუმენი იძულებული გახდა დაწოლა კიდე უფრო გაეზარდა და ამას ზურგის გაშიშვლება მოჰყვა. რითაც დინამ ისარგებლა და მატჩი მოიგო კიდეც 4-2. ბესოზოიძის სპარტაკმა გასვლითი შეხვედრა მოუგო გლაზოვის პროგრესს და მას მთელი 15 ქულით დაცილდა. სატურნინო ცხრილი ასე გამოიყურება.